15 წლის ნიკოლოზ ბეგაძემ საქართველოს ჩემპიონის ტიტული წელს პირველად მოიპოვა. 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში მოასპარეზე რუსთაველმა სპორტმენმა შეჯიბრზე 3 შეხვედრა ჩაატარა და 3-ვე ბრწყინვალე გამარჯვებით დაასრულა. Ჩარშანდი და მოყოლებული ემზადებოდი ამ ტესტის, იმიტომ რომ მინდოდა საქართველოს ჩემპიონი გავხდარიყავი და მეტეს 3 ბრძოლა მომიწია თან ამ ჯგუფის სამი პირველი ბრძოლა მომიწია ჯგუფთან, რომელიც შედარებით სუსტი იყო ჩემთან შედარებით, მაგრამ შეუძლია დავამარცხე. მეორე ჯგუფი მქონდა გონიშელთან, რომელიც კარგი ბიჭი იყო, მაგრამ თანამბრძოლას შეუძლია დავამარცხეს სამი რაუნდში და უკვე ფინალი ჭიათურელი ძალიან კარგი ბიჭი იყო, რომ მიღწევებიც ჰქონდა ბევრი და თანამბრძოლაში შეუძლია ის დავამარცხე. Am გამარჯვებით ნიკოლოზ ბეგაძე საქართველოს ნაკრებთან ერთად ქვეყნის ღირსებას ევროპის ჩემპიონატზე დაიცავს, რომელიც რუსეთში სექტემბერში გაიმართება. მანამდე კი რუსთაველ მოკრივეს არაერთი საერთაშორისო ტურნირი ელოდება. მას პირველი გამოცდის ჩაბარება აზერბაიჯანში მოუწევს, სადაც საერთაშორისო შეჯიბრი იმართება. რუსთაველი სპორტმენი ბაქოში 8 მაისს გაემგზავრება. ემზადებით საერთაშორისო ტურნირისთვის, რომელიც ჩატარდება ქალაქ ბაქოში, ალიევის სახელობის ტურნირი არის. იქიდან საქართველოს ნაკრებმა უკვე დააყენებს კანდიდატების სიას, რომელიც გაიმგზავრება ევროპის პირველობაზე. ჩვენ რუსთაველ ფეხბურთელებს იმედი გვაქვს და პირად ვთქვი, რომ ამ საერთაშორისო ტურნირზე გამოაჩინს თავის თავს და დადგება ნაკრების ძირითად შემადგენლობაში და გაიმგზავრება ევროპის პირველობაზე. რუსთაველი მოკრივე სპორტის ამსახეობით 8 წლის წინ დაინტერესდა. ტარია ბლუაშვილის მწვრთნელობით მან უკვე არაერთ წარმატებას მიაღწია. ის 2011-2012 წლებში საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული გახდა. გასულ წელს კი საქართველოს ჩემპიონატის ფინალში ასპარეზა. ბავშვობიდანვე უფრო მომწონდა ეს სახეობა, უფრო ცხოვრებისეული სპორტი იყო და მომწონდა ამიტომაც ვწამყურებდი. 8 წელიწადი დაკავებული ვარ ამ სპორტით და საკმაოდ ბევრი მიღწევები მაქვს, ბევრი ტურნირი საერთაშორისოები საქართველოს და არ ვაპირებ ხა ამ შედეგზე გაჩერებას, უფრო მეტ საკვირდება თუ ჩემს ქალაქს. რუსთაველი მოკრივე ნიკოლოზ ბეგაძე საქართველოს ჩემპიონობასთან ერთად მომავალში ევროპისა და მსოფლიოს პირველობებზე წარმატებულ გამოსვლებს გეგმავს.